მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა მობრძანებისთვის კვირა დღეს საღამოთი. მე მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე ამაღელვებელი საერთოდ საღამო არის ხოლმე გამოსაშვების საღამო. და მე დარწმუნებულია თქვენს და ჩვენს და ყველა ჩვენ კურსდამთავრებულები ვისიამოვნებთ დღევანდელი დღით. იმ ემოციების ქვეშ, რომელსაც წინასწარ გრძნობრა რა ემოციები იქნება, სასიამოვნო ტკბილი ემოციები. მე მინდა დღევანდელი საღამო ისე ვთქვათ, გახსნილად გამოაცხადოთ და ვთხოვო ჩვენს სტუდენტებს უნდა მეთქვა და სიამდვილეში კურს დამთავრებულებს ვთხოვო დარბაში შემოსვლა. სალმო ჩვენ კურსდამთავრებულებს ვთხოვთ დაიკავოთ ადგილები თქვენი ადგილები მე მგონი ყველა მიცით დიდი მადლობა თუ ყველა ადგილებს დავიკავეთ ვთხოვთ დავსხდეთ და მე მინდა ასევე გადმოგცეთ ალბათ მარინა ქარჩავას გამოსალმება სამწუხაროდ სიცხის გამო ის დღეს აქ არ არის და ძალიან წუხს რომ გამოტოვა დღევანდელი ღონისძიება. ორადორი დღე არის უნივერსიტეტში, რომელიც ჩემთვის და ალბათ ყველა სტუდენტისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი არის, ოდესაც პირველ კურსელებს ხვდებით ხოლმე, ოდესაც პირველ კურსელებს მოდიან და თქვენ 4 წლის წინ შემოხვედით უნივერსიტეტში და მეორე დღე არის, ოდესაც აი ეს დღე გამოსაშვები დღე, ოდესაც უკვე მანტიების ქვეშ ფაქტიურად ემშვიდობებით უნივერსიტეტს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ უნივერსიტეტის კარი იკეტება თქვენთვის პირიქით. ახლა ბევრი ალბათ მაგისტრატურაში სწავლობს ან გააგრძელებს სწავლას, ან ისედაც ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მოხვიდეთ აქ და თქვენს ალმა მატერში გაატაროთ დრო, გაიხსენოთ ძველი ტკბილი მოგონებები, ის რაც დაკავშირებულია თქვენს სწავლასთან თუ მეგობრობასთან. უნივერსიტეტი ისეთი ადგილია, სადაც ალბათ თქვენ შეიძინეთ მეგობრები, რომლებიც მთელი ცხოვრება გაყვებიან და ერთ-ერთი საუკეთესო მეგობრები, ჩემ შემთხვევაში წესია, რომ ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარი არის უნივერსიტეტიდან, პირველი კურსიდან ერთად მოვდივართ და დღესაც მეგობრობთ, ძალიან ახლოს ავართ და ძალიან აი ზუსტად ესე დარწმუნებული ვარ, ერთ-ერთი რაც მოგცათ უნივერსიტეტმა, ერთ-ერთი რაც
რის საშუალებას მოგეცათ, ეს არის მეგობრობა. Და ეს არის მეგობრები, იპოვეთ ერთმანეთში და მეგობრდით. Ალბათ ყველაზე მთავარი მაინც ჩვენ რა ფუნქციას გვაქვს, ის არის, რომ ჩვენ და ჩაგვეყარა საფუძველი თქვენთვის, რომ თქვენ გამოსულიყავით და გამოხვიდეთ წარმატებული ადამიანები, წარმატებული მოქალაქეები. ამისათვის საფუძველი ჩაყრა სპეციალურ თქვი, იმიტომ რომ ის პერიოდის 4 წელი ბუნებრივი არ არის საკმარისი, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ მოგეცით ბიძგი, შევეცადეთ რომ ეს ბიძგი მოგეცა და შევეცადეთ რომ წარმატებული ადამიანისათვის დამახასიათებელი სამი რაღაცა, სამი მნიშვნელოვანი ფაქტორი გვეჩვენებინა, გვესწავლებინა, გადმოგვეცა, დაგვენახებინა ჩვენს მაგალითზე. პირველ რიგში ეს არის ცოდნა, იმიტომ რომ წარმოუდგენელი არის ადამიანი იყოს წარმატებული, თუ მას არ აქვს ცოდნა თავის იმ საქმეში, რა საქმესაც ის აკეთებს. კი, ახლა ვიღაცა შეიძლება გაუმართლოს და ლატარიაში ფული მოიგოს, მაგრამ ეს არ არის წარმატების ფორმულა, ხო? მაგრამ მარტო ცოდნა არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი ვიცით, რომელმაც შეიძლება კარგი განათლება აქვს, მაგრამ ზარმაცები არიან. ამიტომ მეორე ფაქტორი სინამდვილეში იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიოთ, ეს არის ბევრი შრომა, ეს არის შრომა იმისათვის, რომ თქვენი წარმატება ეს იქნება კარიერაში თუ საზოგადოებრივ საქმიანობაში გაიყვალოთ. ამისათვის საჭიროა ბევრი შრომა და დაუზარებელი შრომა. დარწმუნებული ვარ, რომ გამოცდები იყო თუ ქვიზები იყო, რაღაცნაირად გასწავლეთ, რომ როცა არის მიზანი ამ ისახწევი, იმისათვის საჭიროა ხანდახან ღამის თენებაც და ბევრი წვალება. მაგრამ ამას ყოველთვის მოაქვს შედეგი. და მესამე ფაქტორი ალბათ მესამე კი ვთქვი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ნაკლებად მნიშვნელოვანი, ეს არის როდესაც თქვენ იმუშავებთ, როდესაც თქვენ იფიქრებთ რაღაც საქმეზე, უნდა იყოთ თავისუფალი ყოველგვარი ტაბუებისგან თუ კლიშეებისგან, თქვენ უნდა შეგძლოთ თავისუფლად ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე შეხედოთ ნებისმიერ საკითხს, ნებისმიერ პრობლემას და ყოველგვარი ტაბუების თუ ეს არ შეიძლება თუ დოგმების გარეშე შეძლოთ იმ პრობლემის გადაწყვეტა თუ იმ მიზნის მიღწევა. ანუ თავისუფალი აზროვნება, შეზღუდვების გარეშე აზროვნება, ეს არის ის, რაც მესამე და არანაკლებ მნიშვნელოვანი ფაქტორია წარმატებისთვის. სიამდვილეში ეს სამი ფაქტორი, რაც მე ვთქვი, ეს არ არის ჩემი სიტყვები, ეს არის ცოდნა, შრომა, თავისუფლება, ეს არის კახაბენდუკიცის სიტყვები, თქვენ ალბათ შემჩნეული გაქვთ უნივერსიტეტის შემოსასვლელში, კამპუსის შემოსასვლელში გამოკრული ეს სიტყვები, ეს არის ის მთავარი რეცეპტი, რაც სჭირდება წარმატებულ ადამიანს. ეს არის კახაბენდუკიცის დანატოვარი. არამარტო ეს იდეა, არამარტო ეს დევიზი, არამედ ის ყველაფერი, ის შრომა უზარმაზარი თავისი ცოდნა, რესურსები, რაც მან ჩადო უნივერსიტეტში იმისათვის, რომ თქვენ გქონებოდათ კარგი საფუძველი, რომ გამოსულიყავით წარმატებული ადამიანები. და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი წარმატება ზუსტად ნიშნავს იმას, რომ იქნება იმის დასტური, რომ ის საქმე, რასაც კახაბენდუკიძე აკეთებდა, იყო სწორი და იყო კარგი, სწორი გზა, რაც წაადგება საქართველოს. და ამისათვის თქვენ უნდა იყოთ წარმატებული. ამისათვის თქვენ უნდა იცოდეთ ცოდნა, შრომა, თავისუფლება. ეს არის სამი ძირითადი, რაც აუცილებელია. მე მინდა თხოვანის ცირე ზერო ძალიან გამოკლავს, რომ თქვენთან ერთად სწავლობ, მე სწავლობ. თქვენ როგორ უნდა ისწავლოთ, თქვენ სწავლობთ, რასაც გასწავლეთ. მე ყოველთვის ყველას ვეუბნები, რომ ჩვენ გვაქვს რამდენიმე კარგი რამე, აი როცა პროფესორებს ვაბამ, აი გუშინ იყო ერთი ინგლისელი პროფესორი, რომელიც ქართველია, ოღონდ ქართველი, როგორ ბაბუამის წავიდა საქართველოდან და ეს ცნობილი პროფესორია, ბიზნეს სკოლის პროფესორია. კაკაბაძე გვარად და შეგეუბნები, აი მოდი ხანდახან ჩამოვალო საქართველოში რაღაცა და ჩვენ წაიგეთ ლექციები მეთქი და გვაქვს მეთქი
Ну, ხალხასაც გაზრდა და ისიც მეთქი. ეს აქვს ისედაც. კიდე მეთქი, რომ აი კარგი პიროვნებია, რაღაც ტოლში შეხოლ არ შეგეშინდება და კაპიტალის შეხოლ არ არის უცლე ეგრევე სასწრაფო წარიყვანოს. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენ გვაქვს, როგორც მე ვასაც ეუბნებოდი და სხვებსაც ისე ეუბნები, არის რომ ჩვენ გვყავს ყველაზე კარგი სტუდენტები. ისეთი სტუდენტები, რომლებიც პროფესორებს, ნედლებს და ლექტორებს გაახარებენ, იმით რომ ცოცხალი თვალებით მოусმენენ მას და სწორ კითხებს დაუსვამენ და გაიგებენ რაც თქმა უნდა ლექტორს. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენ გვაქვს. ანუ ჩვენი თავი კონკურენტული ბელოსობა ხართ თქვენ. ძა დიდი მადლობა. მე მინდა ვთხო ჩვენ სტუმარს, საპატიო სტუმარს, ეს არის ტრადიცია, როდესაც გამოსაშვებ საღამოზე საპატიო სტუმარი, ამ შემთხვევაში ბატონ ლევან ბუთხუს მიეთხოვ National Geographic საქართველოს მთავარ რედაქტორს მიმართოს კიდევ კიდე რამ წამოწა სტუდენტები ჩვენს კურს დამთავრებულებს. შესაძლებელია რომ იქ დავდგე. დრო პატარა შენიშნები მაქვს ჩემთვის რომ სტრაფად ჩავიარო და დიდი დრო არ წავიღო. რამე სხვა შეუშვი ხო საქროს დავდო. მიკროფონი ალბათ საჭირო არის რა. რომ მეჭიროს ხალში, რომელიც არ მეყარს. ბატონო რექტორო, უნივერსიტეტის მენეჯმენტის წარმომადგენლებო და კურს დამთავრებულებო. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი არის ეხლა აქ დგომა თქვენს წინაშე. როგორც ბექა მითხრა მანამდე, ჩემ და სასიხარულოდ ბევრ თქვენგანს თურმე მოუთხოვია რომ მე მეთქვა ეს სიტყვა და ამან ძალიან გამახარა. ეს რომ ლიტონის სიტყვები არ არის, ამას ჩემი გამოსვლის და ვეცდები რომ რა შეიძლება მოკლე იყოს ჩემი გამოსვლა, ჩემი გამოსვლის ბოლოს მიხვდებით რომ ნამდვილად არ არის ლიტონის სიტყვები. მაგრამ ეხლა მინდა გითხრათ რომ ზოგადად ბედნიერი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება შემიძლია ვთქვა ძალიან ამაღად, შემიძლია ვთქვა რომ ვერცხლის წყალს გავს. ძალიან დატვირთული არის და ჩემის აზრით ძალიან საინტერესო არის. ყველაფერს ვერ მოყვები, მაგრამ მინდა რომ ჩემი ცხოვრებიდან რაღაცა გარკვეული ერთი ხაზი გამოვყო და საილუსტრაციო მაგალითად მოგიყვანოთ. ნუ, რამდენად მისაბაძი მაგალითი არის, მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე სხვა ფორმულა წარმატების და ბედნიერებისა არ ვიცი, ამიტომ გიზიარებთ იმას, რასაც გიზიარებთ. ალბათ სადღაც 16 წლის ვიყავი და ეს იყო საქართველოში ძალიან დიდი პოლიტიკური ვნებათა ღელვის პერიოდი. ჯერ კიდევ 9 აპრილი არ არის მომხდარი, გაგიგიათ ალბათ იმ ტრაგიკული ღამის შესახებ, მაგრამ უკვე დაწყებული არის რყევა, ძალიან სერიოზული რყევა და ფეხებზე მდგარი იმპერია უკვე დაنگრევის წინ არის. ეროვნული მოძრაობა და სახელმწიფოს მშენებლობა, სახელმწიფოებრიობის იდეა ყველა ჩვენი, ასე ვთქვათ, მაშინ ჯერ კიდე ლეით თინეიჯერიც კი არ ვიყავი, შედარებით უფრო პატარა ვიყავი, ალბათ 16 წლისა. ყველასთვის იყო რაღაცა არაჩვეულებრივი იდეა და რა თქმა უნდა, ყველა ვცდილობდით, რომ რაღაცა გაგვეკეთებინა. მაშინდელი ბავშვებიც და მაშინდელი ეგრეთ წოდებული ვზრუსლებიც. უნივერსიტეტში, მაშინ ერთადერთი უნივერსიტეტი არსებობდა, უნივერსიტეტის პირველ კორპუსში გავიგე რომ იყრიბებოდა გარკვეული რაოდენობის ადამიანი, რომელსაც უნდა და რაღაცა გარკვეული მოძრაობის ჩამოყალიბება. Ну, დღეს რო NGO-ს ვეძახით. ცხადია რომ მაშინ წარმოქმნა არ იყო მაინდამაინც არასამთავრობო ორგანიზაცია, რა არის უფრო პოლიტიკური შეხედულების იყო, თუმცა როგორც გავიგე ეს მოძრაობა იყო უფრო მოძრაობა და რაღაც საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, საწყისებზე მოტივირებული. ისევე როგორც ბევრ სხვა, ძალიან მომინდა მე ჩართული ყოფილიყავი ამ საქმეში და წავედი პირველ კორპუსში, დავესწარი ამ შეკრებას. სადღაც დაახლოებით ერთი 100 ადამიანი იყო, უნივერსიტეტის სტუდენტები, დამამთავრებლები, ალბათ მეოთხე მეხუთე კურსის სტუდენტები იყვნენ, მაშინ 5 წლიანი იყო სწავლა და ბაკალავრიატი როგორც ესეთი არ არსებობდა, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, ჩემთვის ზროსლები, როგორც დღეს ვეძახით ხოლმე, და რამდენიმე პროფესორიც იყო მათ შორის. დაახლოებით 100 ადამიანი იყო. პირველად ჩემ ცხოვრებაში მაშინ ავდექი, მოვითხოვე სიტყვა და ვთქვი დავაპირე იმის თქვა, რაც მე მეგონა რომ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი იყო ასეთი მოძრაობისათვის. და ჩემი
აბდაუბდავთ ლაპარაკობდი რა თქმა უნდა. დღეს თუ შესაძლებლობა მაქვს, რომ ვთქვათ, რაღაცა წობრად მოგაწყოთ იდეა 16 წლის ასაკში, რა თქმა უნდა, ეს უნარჩვევები არ მქონდა და გარწმუნებთ, რომ ეს უნარჩვევები, ეს დაბადებით არ მოდის, შეიძლება ნებისმიერ ადამიანმა ისწავლოს და გაცილებით უკეთესი ორატორი გამოვიდეს, ვიდრე ციცერონი იყო და დაიწყე აბდაუბდა, თუმცა აზრი, რომელიც მინდოდა მიმეწოდებინა მოძრაობისთვის, იყო ის, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ რაღაცა გარკვეული გიჟური იდეები, ესენი არიან ახალგაზრდები, ესენი არიან პატარები და თუ შესაძლებელია, რომ ამ მოძრაობის ერთ-ერთი მიმართულება, ერთ-ერთი პროექტი იყოს ასეთი ახალგაზრდების მხარდაჭერა. როგორც აღმოჩნდა, ჩემი სიტყვა იყო კონტექსტიდან სრულიად ამოვარდნილი, იმიტომ რომ ახლა როგორც ეს ძველი გამოთქმა არსებობს, ლომზე სანადიროდ გასულ ძველი ეგვიპტური გამოთქმა არსებობს, ლომზე სანადიროდ გასულ სტურა არ გახსენდება. იქ შეკრებილი ადამიანები ცხადია, რომ სულ სხვა იდეალებისთვის იყვნენ, რაღაცა უზარმაზარი ასე ვთქვათ გეგმები ჰქონდათ საქართველოს ფეხზე წამოყენების შესახებ, ცხადია, რომ ჩემი რაღაცა ეს გამოსვლა სისულელეთ იყო აღქმული, ამიტომ პრინციპში შემაწყვეტინეს სიტყვა. სამარცხინო ჩაომაგდეს ტრიბუნიდან და დასრულების უფლება არ მომცეს. თან დიდი ვნებათაღელვის პერიოდია, უნდა ითქვას. სათქმელი კი აი რა მქონდა. ყოველთვის ცხოვრობდი ვერაზე პატარა კერძო სახლში, რომელსაც პატარა ეზო ჰქონდა. ბავშვობიდანვე ძალიან მაინტერესებდა და ყოველთვის მყავდა ცხოველები, მაგრამ არა მარტო ის ცხოველები, რომელიც ჩემთან ერთად იყვნენ, ძაღლები და კატები, არამედ თუნდაც ვირთხები, ვირთაგვები, უფრო აკადემიურად რო ვთქვათ, ჭიანჭველები და ნებისმიერი სხვა, რაც ცოცხალი დადიოდა ეზოში. ზოოპარკი ძალიან მიყვარდა, მამაჩემსაც ძალიან ხშირად დავყავდი ხოლმე ზოოპარკში. ბავშვობიდან მქონდა ინგლისური სიტყვა არის passion, გულმხურვალეობა, ალბათ ყველაზე უკეთესად ითარგმნება ეს ცხოველების მიმართ. ყოველთვის მაინტერესებდა და ყოველთვის ფიქრობდი, რომ გავიზრდები, ალბათ ან ვეტერინარი გამოვალ, ან ზოოლოგი გამოვალ. და კაცილებით უფრო მაინტერესებდა ველური ცხოველები, ვიდრე შინაური ცხოველები, თუმცა ყველა ცხოველი ძალიან მიყვარდა. როდესაც კითხვა ვისწავლე, იყო ეს ძალიან დიდი ნატურალისტი ჯერალდ დარელი, ინგლისელი და დაიწყე მისი სახალისო წიგნების კითხვა ველურ ცხოველებზე. მოვიწამლე, იმიტომ რომ მივხვდი, რომ თურმე არსებობს რაღაცა ადამიანთა ჯგუფი, რომელიც რეალიზებას უკეთებს იმას, რა იდეაც მე მაქვს. ანუ მათ შეუძლიათ იმოგზაურონ სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შეუძლიათ რაღაცა გარკვეული პროექტები ჰქონდნენ და მათ შეუძლიათ ველურ ცხოველებთან ერთად იყვნენ. წარმოიდგინეთ პერიოდი, ეს არის მყარი საბჭოთა კავშირი, საზღვრებს გარეთ გასვლა შეუძლებელია და რა თქმა უნდა ის საოცნებო კონტინენტი, რომელზედაც მე მინდოდა წასვლა და ეს იყო აფრიკა, კერძოდ კი აღმოსავლეთ აფრიკა, იმიტომ რომ ჯერალდ დარელის პირველი წიგნი, რომელიც იმპრინტირდა ჩემ თავში, იყო სწორედ აღმოსავლეთ აფრიკაზე, იყო ლომებზე, იყო ლეოპარდებზე, იყო სპილოებზე და ასე შემდეგ. ამ იდეით მოწამლული ვიყავი, მაგრამ ამისი, ასე ვთქვათ, აბსურდულობა იმდენად თვალნათელი იყო, რომ არავინ სერიოზულად ამას არ აღიქვამდა. საბჭოთა კავშირი იყო მოგახსენებთ. სწორედ აი ამის თქმა მინდოდა იმ შეხვედრაზე, მაგრამ ვერაფრით ვერ ჩამოვაყალიბე, ასე სამარცხინოთ, ესე იგი შემაწყვეტინეს და ჩამომაგდეს. ყველა ფრთებს მაკვეცავდა. და მეუბნეოდა, რომ შენი იდეები არის შიზოფრენიული. გიჟური უბრალოდ. გავიდა რაღაცა გარკვეული პერიოდი და უნდა გადაწყვეტილება მიმეღო, სად ჩამებარებინა. მაშინ ძალიან მოდაში იყო, ან უნდა ყოფილიყავი მედიკი, ინტელიგენტი ოჯახების წარმომადგენელი, ან უნდა ყოფილიყავი იურისტი, იმიტომ რომ სხვა მხრივ ფული ნაკლებად კეთდებოდა, ან უნდა ყოფილიყავი ეკონომისტი, იმდროინდელი ეკონომიკური გაგებით, რა გაგება იყო ეს კაცმა არ იცის, და ეს იყო ყველაზე, ასე ვთქვათ, პრესტიჟული, ჩემნაირი ოჯახის შვილებისთვის ყველაზე უფრო პრესტიჟული გზა. რაღაცა გარკვეულ მომენტში ვიფიქრე, რომ ეს ბიოლოგია, მეუბნეოდნენ გარდა, რომ ბიოლოგია პურს ვერ გაჭმევს, ელემენტარულად შიმშილით მოკვდები. თან რაღაცა ცოტა სამარცხვინოა. ბიჭი, ბიოლოგი, ასოციაცი იყო კურსზე და მართლა რვანი ვიყავით. და ბიჭი, ბიოლოგი და საერთოდ ეს ყველაფერი ის არის, რა ქვია, ნუ სისულელე არის. ჯობია, რომ ამ სამიდან რომელი ამოირჩიო. მთელი საზოგადოება ამას მეუბნებოდა. რაღაცა გარკვეული დროის განმავლობაში თითქოს აი ჩემი იდეა და ჩემი სურვილი აფრიკის, ველური ცხოველების და ასე შემდეგ ბიოლოგობის სადღაც გატყდა. და სადღაც ბზარი გაუჩნდა. იმიტომ რომ მართლა დავფიქრდი და ვიფიქრე, რომ ამ ეს ქვეყანა დაუნგრეველია, აქიდან მე ვერასოდეს ვერ გავახცევ, ვერასოდეს ვერ შევისწავლი იმას, რაც მინდა და რომ შევისწავლო შიმშილით მოვკვდები. დიდი ასოციმანეთი უნდა მქონდეს ზოოლოგიის ინსტიტუტში, მაშინ ესეთი ინსტიტუტი არსებობდა და უნდა ობი მომედოს ალბათ, ხო?
და დავიწყე ფიქრი, რომ რა თქმა უნდა, სად შეიძლება წავიდე, ეკონომიკა ნამდვილად არ მაინტერესებდა, იურისპრუდენცია მით უმეტეს არ მაინტერესებდა, იმიტომ რომ მაშინ სამწუხაროდ იყო აღმული ესე, რომ აუცილებლად მილიციაში უნდა წასულიყავი და იქ გემუშავა და ისე გეკეთებინა ფული, შესაბამისად ეს ჩემთვის სრულიად მიუღებელი იყო და დარჩა სამედიცინო ინსტიტუტი, რომელიც ყველაზე უფრო ახლოს იყო ბიოლოგიასთან, მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც იგივე არ იყო ეს ბიოლოგია, მაგრამ ჩემ თავს ვამშვიდებდი და უკვე კონფორმიზმზე წავედი. ჩემ თავთან და ვეუნეოდი, რომ იცი რა, ადამიანების გადარჩენაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგი საქმეა და მართლა ძალიან კარგი საქმეა და ძალიან მნიშვნელოვანია. აი ამ ჭიდილში ვიყავი, როდესაც გამოვაცხადე სახში, რომ ალბათ მე ჩავაბარებ სამედიცინო ინსტიტუტში. ნატილი ოჯახისა ამას მიესალმა და მყავდა ესეთი ბრძენი დეიდა, რომელმაც გამიყვანა ცალკე ოთახში და დამსვა და მითხრა. მას არაფერი ორიგინალური არ უთქვამს, ეს სიტყვები ახლა რასაც გეტყვით, ბევრი საუკუნის განმავლობაში ბევრი მშობელი, სამწუხაროდ ცოტა მშობელი, მაგრამ ბევრი მაინც ეუბნება თავის შვილს, იქნება თუ დიშვილს, იქნება არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მესიჯი ეგრე წოდებული მდგომარეობდა შემდეგში. ლევან, ცხოვრებაში არასოდეს გააკეთო რამე, მხოლოდ იმიტომ, რომ ამას სხვები აკეთებენ. აწონ დაწონე ყველაფერი და დამოუკიდებლად მიიღე გადაწყვეტილება. იმ ღამეს ბევრი ვიფიქრე, გამოვედი დილი და ვთქვი, არა, მე ჩემ იდეას არ შევეშვები და მე ბიოლოგობას ვაპირებ. დაიწყო ჩემი მართლა ვერცხლისწყლის მსგავსი მოუსვენარი ცხოვრება. ჩემს მეგობრებთან ერთად, ჩემნაირ რაღაც გარკვეულ გიჟებთან, რომელიც აკვიატებული იდეებით გამოირჩეოდნენ, შევქმენით 99 წელი იყო პატარა ორგანიზაცია, რომელსაც დავარგვით მაშინ NGO-ების, ასე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციების პირველი კანონი შემოვიდა, ჯერ კიდე პერესტროიკა არის, ჯერ კიდე არ არის დანაშაულთა კავშირი, შევქმენით ორგანიზაცია, რომელსაც დავარგვით ნაკრესი, რომელიც დღემდე ძალიან წარმატებით მუშაობს. ეს იყო ველური ბუნების შესწავლის პირველი ქართული ცენტრი. წლების განმავლობაში დაიწყეთ, მე სტუდენტი ვარ ამ დროს, წარმოიდგინეთ და ეს არის უკვე უახლოვდება 90-იანი წლები და იწყება კატასტროფა საქართველოსში, კატაკლიზმების უზარმაზარი გაუბედურებული პერიოდი. თქვენ ამას არ მოსწრები ხართ და ძალიან კარგია, რომ ამას არ მოსწრები ხართ. ეს არის ქვეყანა, როდესაც დანგრეული არის ყველაფერი, როდესაც ტყვიები ისვრის გარეთ, როდესაც შენ მთელი ღამეთ გეხარ 400 გრამი ცომის მოსაპოვებლად, რომ სახლში მოხვიდე და იქიდან პური გამოაცხო. აბსოლუტური გავერანებული არის მდგომარეობა და ამ დროს მე და ჩემი მეგობრები სრული სიგიჟით იდეაზე ჩაფრენილები დავდივართ მთელ საქართველოში, სადაც ისურიან, რა თქმა უნდა, შევდივართ იმ ტერიტორიებზე, რომელსაც ოდესღაც ერქვა ნაგრძალები და ეხლა იქ ავტომატებით არიან ადამიანები, მიუხედავად ამისა დავზდევთ და ვცხოვროთ მგლებთან ერთად, მიუხედავად ამისა ჩვენ ვეძებთ ლეოპარდს, ეს გიჟური იდეა იყო, რომელიც მე ახდა, ვეძებთ ავთრებს და ასე შემდეგ, პარალელურად სწავლობთ, ცხადია, რამდენადაც შესაძლებელია სწავლა. ყველა დამცინოდა მიუხედავად ყველაფრისა, იმიტომ რომ ჩემი ქცევა იყო სრულიად არაადეკვატური და ამოვარნილი იმდროინდელი კონექტურისა და ვითარებისაგან. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, როდესაც $50 შენ შეგეძლო სამი თვე გერჩინა ადამიანი, ოჯახი, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, დამწლების განმავლობაში კაპიკ-კაპიკ ვაგროვდი ფულს. ჯერ იყო კუპონები არსებობდა, მე რუსული რუბლები იყო, მე შემოვიდა ლარი. კაპიკ-კაპიკ ვაგროვებდი ფულს და ბოლოს და მაშინ იმეილები არისო, მოვაგროვე რაღაცა გარკვეული რაოდენობა საიმისოთ მე და ჩემმა ორმა მეგობარმა, რომ ჩემი იდეა ახდენილიყო და წავსულიყავი აფრიკაში, რომ უკვე ის პროექტები, რომელსაც შემდგარი ვიყავი საქართველოში, პრინციპში გადამეტანა აფრიკაში და ჩემი იდეა და ოცნება შემესრულებინა. დავსხედით თვითფინანსზე. ძალიან budget travel-ი ქვია ამას, 18 გადაჯდომით, სადღაც 120 მარშრუტით, რომელიც დავადგინეთ და ჩავედით კენიაში, ნაირობიში, აეროპორტში. მანამდე რა თქმა უნდა, ეხლა ასე მთლად გიჟებივით არ წასულოთ, University of California Berkeley არის ეგეთი უნივერსიტეტი ამერიკაში, მათ აქვთ და ჰქონდათ მაშინ საკმარისად დიდი კემპი, რომელთაც სწავლობდნენ ლაიკიპის პროვინციაში მსხვილ ცხოველებს. მათ დაუკავშირდი და გითხრეს, რომ კი სტაჟიორება ჩამოდით, თურმე საერთო პროექტი გამოგვივა, გავაკეთოთ კიდევაც. ცხადია, რომ მანამდე ესე იგი კენიის საელჩოს, რომელიც საქართველოში არ არსებობდა და დღემდე არ არსებობს, მოსკოვში დაუკავშირდით, ველაპარაკეთ და ასე შემდეგ, აღმოჩნდა, რომ ვიზები არ გვჭირდებოდა, რომ შეგვეძლოს ჩასვლა და საზღვარზე აღება ვიზის. მთელი ეს ფული, რაც გაგვაჩნდა აბსოლუტურად, ჩავდეთ ამ მოგზაურობაში, უკან დასაბრუნებელი ფულიც, რა თქმა უნდა, გვქონდა ბილეთი აღებული, მაგრამ უკვე ესეთი კაპიკები გქონდა ხელში და ჩავედით. ნაირობის აეროპორტია, შევდივართ და გვეუბნებიან, რომ თქვენ ქვეყანაში ვერ შემოხვალთ.
ეს იყო აბსოლუტური შოკი. რა თქმა უნდა, ვცადე მოგთამვლა. რა თქმა უნდა, ვცადე ყველაფერი, რაც კი შესაძლებელია, მაგრამ მეუბნებიან, რომ თქვენ ქვეყანაში ვერ შეხვალთ. ვიზა უნდა აგიღოთ თქვენ ქვეყანაში. მეუბნები კი, მაგრამ როგორ კაცო დავრეკეთ მოსკოვში, ველაპარაკეთ და გვითხრეს, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიზის აღება აქ, ამ საზღვარზე. სანამ საქართველოსდან ჩამოვიდოდით თურმე ნაირობიში, კენიის მთავრობამ შეცვალა წესები და საქართველოს ხუთ ქვეყანასთან შორის შეიყვანა, რომელთა ტერორისტ ქვეყანას შორის, მათ შორის იყო სუდანი, ავღანეთი და ასე შემდეგ, ერაყი, რომელებსაც თურმე, რომელთა მოქალაქეებსაც ვიზის გარეშე არ შეიძლება რომ შევსულიყავით. ეს იყო ჩემთვის ყველაზე უფრო დიდი შოკი, რაც კი შემეძლო იმ პერიოდში განმეცადა და არაფერმა არ გაჭრა. 9 საათიანი ფრენის შემდეგ ერთ საათში დაქსვეს უკან ვიფრინავზე, დეპორტაცია არ ქვია მას, მაგრამ ისევ 9 საათი ვიფრინეთ უკან. წარმოიდგინეთ ჩემი ფსიქოლოგიური მდგომარეობა. დავჯექით თბილისში და ერთადერთი საშუალება აღებისა ვიზისა იყო სტამბოლში. იქვე გადავფრინდით სტამბოლში რაღაცა პატარა ფულით და დავიწყეთ ვიზაზე ჩალიჩი. აღმოჩნდა, რომ სტამბოლში არ არის საელჩო. საელჩო არის ანკარაში. ბევრს არ მოგაწყენთ, შეგაწყენთ თავს და ორი თვე დამჭირდა წინდა უკან სიარული, მაგრამ შემილია ვთქვა წელგამართულმა დღეს, რომ ლეოპარდის შეუპოვრობით ვიბრძოდი ამისათვის. ბოლოს ვიზა მივიღე. ვიზა მივიღე და სამივე ჩემი მეგობარი ჩავედით, დახვდა იქაური წარმომადგენლობა რა თქმა უნდა და წაგვიყვანეს თავიანთ კემზე. პირველი საღამო იყო, როდესაც ცხოვრებაში პირველად ის რაც თქვენ National Geographic-ში გინახავთ მაგალითად თემებს რა ქვია ფოტოებზე ან კიდე ვიდეოებში პირველად ჩემ ცხოვრებაში ვიჯექი სერზე უყურებდი სავანას და ვხედავდი იმას რისკინაც მთელი ცხოვრების განმავლობაში მივდიოდი რომელიც ყველაზე დიდი ფეშენ გუმხურვალე ოცნება იყო ჩემთვის და უცებ გამახსენდა სადღაც საკითხული ალექსანდრ ბლოკს მიაწერენ ამ სიტყვებს და არ ვიცი ეს ასე არის, მაგრამ მაინც ძალიან მომწონს ეს წინადადება. მეშინია რომ არ შემეშალოს, ამიტომ ციტირებას გავაკეთებ. როდესაც რაიმე ძალიან გინდა, აუცილებლად ახდება. თუ არ ახდა, ესე იგი ძალიან არ გინდოდა. თუ ახდა სხვა რამ, იმედგაცრუება მოჩვენებითია, რადგან სინამდვილეში ახდა ზუსტად ის, რაც გინდოდა. თქვენნაირი ადამიანები იყოფიან ორ ძირითად ნაწილად. პირველი, მათ, ვინც ჩემნაირად ბავშვობიდან იციან რისი გაკეთება უნდათ. და იციან, რომ ეს ძალიან უნდათ. არის მეორე კატეგორია ადამიანებისა, რომელმაც ჯერ არ იციან რისი გაკეთება უნდათ და თქვენ ახლა გზის გასაყარზეთ გახართ. ნაწილი თქვენთაგანმა იცის რისი გაკეთება უნდა, ნაწილმა თქვენთაგანმა არ იცის რისი გაკეთება უნდა. ორივესთვის მაქვს ჩემი საზრით კონკრეტული მესიჯი. ჯერ ერთი გაერთიანებულად მინდა ყველას გითხრათ. ის მესიჯი, რაც მე დედა ჩემმა მითხრა თავის დროზე და რომელიც მისი მოგონილი არ იყო. ცხოვრებაში არასოდეს გააკეთოთ რამე, მხოლოდ იმიტომ, რომ ამას ხვები აკეთებენ. აწონ დაწონეთ ყველაფერი, არგუმენტაცია მოიფიქრეთ, რატომ წვითავთ ამას და მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და ეხლა ცუდ რამეს გეტყვით. თქვენ მშობლებთანაც კი რო კონფლიქტის ფასად დაგიჯდეთ. ძალიან მძიმე არის ეს, მაგრამ თქვენ თუ მყარად ხართ ჩამოყალიბებული თქვენს წარმოდგენებში და გაქვთ რაც თავარია არგუმენტაცია, რატომ გინდათ ესა თუ ის, მაშინ გაიტანეთ ის ბოლომდე. თუ არგუმენტაცია არ გექნებათ, ჩვეულებრივი ინფანტილური აი ესე მინდა ბავშვის პოზიცია იქნება. თავარია გქონდეს მიზანი და არგუმენტირებული შენთვის რატომ გინდა ეს. ყველა დანარჩენი, მათ შორის შობელიც კი და მე შვილი ვარ ახლა, მათ შორის შობელიც კი არის მეორე ხარისხოვანი ამ გზაზე. რა თქმა უნდა, პირდაპირ არ უნდა გამიგოთ, მშობლები მეორე ხარისხოვნები არ არიან. ახლა მათ მინდა მოგმართოთ, ვინც ჩამოყალიბებული ხართ უკვე და გაგიმეორეთ ეს მესიჯი. გახსოვდეთ, რომ როდესაც რაიმე ძალიან გინდათ, სამყარო მისტიკურად ირაზმება თქვენ გარშემო. ვერ წარმოიდგენთ რამხელა ბიძგებს მოგცემთ წინ და როგორ წინ წაგიყვანთ, თუმცა ძალიან უნდა გინდოდეთ. იმიტომ რომ ბლოკის სიტყვების არ იყოს, შეიძლება სხვა რამე ახდეს, ან კიდევ გეგონოს რომ ძალიან გინდა, მაგრამ რეალურად არაფერი არ გამოვიდეს. მაგრამ მერწმუნეთ, თუ თქვენი დავინჩის ვარსკვლავებით თუ გაქვთ რაღაცა რომლისკენაც გინდათ მოძრაობა და თქვენ გულმხურვალეთ ჯერათ რომ ეს ახდება, მთელი სამყარო
დამერწმუნეთ, თქვენ გვერდზე დადგება ისევე როგორც დადგა ჩემს გვერდზე. ისევე როგორც დადგა ბევრი წარმატებული ადამიანის გვერდზე. მთავარია შეუპოვრობა და მთავარია იმ იდეის და თქვენი სურვილის ასრულებისკენ ისწრაფოდეთ პირდაპირ და ძალიან ესა რაქვია. Ну, არ ვიცი როგორ ვთქვა, ну თავ დაუზოგავა თალბაც. მათთვის, ვისაც ჯერ კიდევ ჩამოყალიბებული არ აქვთ რა გინდათ, მინდა ასევე ციტატით გითხრათ ერთი ჭკვიანი ადამიანისა, რომელსაც ბევრი საუკუნის წინ ცხოვრა, მას ჰანიბალი ერქვა. ჰანიბალმა ესეთი რამე თქვა: მე ბილიქს ვეძებ და შეუპოვრად ვეძებ. რაღაც მომენტში თუ ვატყობ, რომ ბილიქს ვერ პოულობ, ვიღებ ხელში ნიჩაბს და მე თვითონ განყავს ჩემი ბილიკი. თავარია არ გაჩერდე. არ გაჩერდეთ, ეძებეთ თქვენი სურვილი მათ, ვისაც ჯერ კიდევ არ აქვთ ჩამოყალიბებული რა გინდათ ცხოვრებაში. ლეოპარდის შეუპოვრობით ეძებეთ ეს სურვილი და ის აუცილებლად ჩამოყალიბდება მერე თქვენს ტკვინში. თქვენ იმ წუთში მიხვდებით, რომ ეს ის არის, რაც გინდათ და შემდეგ უკვე მიყევით იმ გზას, რაც მე მანამდე გითხარით. ამ გზაზე კენიდან ჩემი გამბუნძულების არ იყოს, ძალიან ბევრჯერ დაეცემით. ადეკით, ტვერი ჩამოიბერტყეთ, ქვეყანა არ ინგრევა და ისევ შეუპოვრად განაგრძეთ ბრძოლა თქვენი იდეისათვის. ახლა თავში გითხარით, რომ თქვენ მე დამაფასეთ და ამ სცენაზე მომიწვიეთ, რაც ჩემთვის დიდი პატივია. გითხარით, რომ ეს ჩემთვის ლიტონის სიტყვები არ არის. გახსენებთ, რომ თქვენ მომითხოვეთ მე იმისათვის, რომ ამ სცენაზე მე მდგარიყავი ახლა. იმ საღამოს უნივერსიტეტში, როდესაც მე 16 წლის ვიყავი და როდესაც სცენიდან ჩამომაგდეს, ესე სკამებს შორის გავიარე იმ ადამიანს შორის და ერთი უფროსი ადამიანის გადალაპარაკება გავიგონე მეორესაკენ. ჩემზე იყო, რა თქმა უნდა. სად გვაქვს ახლა ამდენი დრო ამისთანა შიზოფრენიკებს რომ მოსვინოთო? შეურაცხყოფა ძალიან ძიმე იყო. მაგრამ ერთი რამ ვისწავლე. ნებისმიერი გიჟური იდეა შიზოფრენიულია და შიზოფრენიულად დარჩება სანამ არ მატერიალიზდება რამენაირად. ევოლუციური თეორია თეორიად დარჩებოდა დარვინი რო არ ყოფილიყო გიჟი იდეების მაძიებელი. ფარდობიტობის თეორია თეორიად დარჩებოდა და არ დამტკიცდებოდა აინშტაინი რო არ ყოფილიყო გიჟური იდეების მაძიებელი. გაგნებაში არა ვარ ახლა დღეს, სად დაიფანტენ ის ფსევდოამბიციური ადამიანები იმ დარბაში, როდესაც საქართველოს გადარჩენა და საზოგადოების მხრიდან დაფასება უნდათ. მაგრამ აბა გამოიცანით რა მოხდა ბოლო 30 წლის მანძილზე. დღეს ისინი თქვენ, ანუ საზოგადოებამ არ მოიწვია აქ და ისინი სცენის მიღმა დარჩნენ. დღეს თქვენ, ანუ საზოგადოებამ მომითხოვეთ მე და მე ამ სცენაზე ვარ. თქვენი ადგილიც სცენაზეა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი კარგები ხართ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შტამბეჭდავი სიტყვისთვის. მე მინდა გადავიდეთ უკვე შემდეგ ნაწილზე და მე მინდა ვთქვა აგრარულ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა სკოლის დეკანს, ქალბატონ თეო რუშაძეს. ხოთ თეო. დიდი მადლობა. მე მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ხა სიტყვა არ მიჭირს და არც პირველია, როცა სცენაზე ვდგებ და სიტყვით გამოვდივარ. ყოველთვის ძალიან ვღელავ ამ დღეს, ყოველთვის. თუმცა ქვეცნობიერში ვემზადები ხოლმე. თელი წლის განმავლობაში ვიცი, რომ წლის ბოლოს ერთ-ერთი გემრიელი ლუკმა მელოდება თქვენთან აი ამ ლამას საღამოზე გამომშვიდობა. ბატონმა კახა ბენდუქიძემ ამ უნივერსიტეტში ძალიან ბევრ საინტერესო, კარგ იდეას შეუყარა საფუძველი. ერთ-ერთი მათ შორის არის graduation-ი. 4 წლის განმავლობაში მე ძალიან ამაყივა, რომ ამის პატარა ნაწილი ვარ. ბატონმა კახამ თქვენში ყველაში განაწილა ის დიდი სიყვარული და სითბო, რაც მას თვითონ ჰქონდა. მე ამას გძნობ თქვენგან, აი პატარა დეტალი, რაც შეიძლება აქამდე არ მიგიქცევიათ ყურადღება, მაგრამ მინდა მეაქციოთ ყურადღება. უნივერსიტეტში რო შემოდიხართ, ხელ მარჯვნივ არის საკიდები. თქო რომ მობრძანდებით ქურთუქს, იხთით იქ კიდებთ. სახლში ხო არ გაქვთ თქვენ საკიდი, საკიდზე ნომერი ხო არ გაქვთ. აქაც არ არის ნომერი. ანუ თქვენ სახლში მოდიხართ. ეს არის თქვენი სახლი.
და მე ძალიან მიხარია რომ თქვენ ყველა ამ სახლის წევრები ხართ. საბოლოო ჯამში ჩვენ გამრავლდებით, ბევრი ვიქნებით და როგორც დუბაძე ამბობდა, მე მთელ დუნიაზე ჩვენ ვიქნებით. თქვენ ამ სითფოს მე დარწმუნებული ვარ, გაიტანთ და კიდე ბევრ ადამიანს გაუნაწილებთ. მე ძალიან მიხარია რომ ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ხართ და თქვენ ხართ ის თაობა, ვისაც შეგიძლიათ შეადაროთ რა იყო და რა არის ახლა. მე გული და სულით ყველას წარმატებებს გისურვებთ. ძალიან გამიხარდება რომ თქვენ ძალიან წარმატებულები იქნებით. მე ამაში ეჭვი არ მეპარება, ძალიან მიამაყებით და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. თქვით რომ დარჩეთ ხო? გადავდივართ დიპლომების გადაცემის ცერემონიაზე. ვიწყებთ აგრარულ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებების სკოლით. მე ამოვიკითხავ ეტაპობრივად სტუდენტების სახელებსა და გვარებს. ელგუჯა გვაზავა. რომან ზოდელავა. მაგისტრანტები. მარიამ აზნარაშვილი. ანანდა დეგაშვილი. ნინო თოდრია. ამის პამპოჩიკის გადაწევის გარეშე დიპლომი არის ცარიელი ქაღალდი. ეხლა უკვე ნამდვილი, ამიტომ ყველას გთხოვ რომ ნიკო ყარსიმაშვილი. იგივე სკოლა, სპეციალობა კვების ტექნოლოგია. ია ბეწუნაიძე. ნინო მეგრელიშვილი. კვანცა გულისაშვილი. ციციამ კერვალი. ამირან ჟამურაშვილი. გიორგი სხირტლაძე. სალომე ყაველაშვილი. ნესტან ჭამიაშვილი. თორნიკე ხვედელიძე. მაგისტრანტები. პაატა ვაშაკიძე. ბიძინა იმნაძე. იგივე სკოლა, ბაკალავრების სავეტერინარო მედიცინის დავითაშვილი ნანა.
Surtsumia Irakli. Шешаберидзе Цицино. Похвалаша. Кто ректор тан родсац гахар дайлодот фотографс ром гадагигот самахсоро фото. Анна Цокилаури. Менгони ардемосул. Анна мери цалке могесал. Сценасат ход саинжино школис деканс Батон Зазаметрелс. Ух, раламазеби да каргеби хар субала роги гурет. Икидан вер давинахе асе гаркат. Намдула дгеше санишнави дгея, дгес да квелас раткуа унда сазаимо ганцкоба гвакс. Ткен даам таврет. Нацилма ткуени са университето ганатлебис пирвели етапи бакалавриати, нацилма меоре етапи, асе ткуат магистратура да, амис мере ткуени цкет реалура ткуенс таму укидебел, богатцеубас, рогорц специалисте вида, ткуени сакмис мцодне халхи. Барам, рамодени ме ситуа майнц мина гитхрат, да конкретулат исром, реалурат ткуенс университетчи, дирекцият, професор Масалевлебиц, Овојствис мартули и гунен да варт да викне би ми стисрот кој реалурат ми е год мартла и се ти ганат леба упросорат кој ни специјало би сапудзуле би содна ромелиц би саве би апелган абсолютурат да ама станове за нишнолова ни рац ми да ги тхрат и сром кој на себе ром ми ге год цавли сунари шегедзина цавли сунари да логикурат азрон леби сунари радо ми мачнија издалија нишнолова ти ми доро Реалоба არის ის, რომ ბაკალავრიატის თუნდაც მაგისტრატურის დამთავრების შემდეგ როგორი კარგი უნივერსიტეტი არნა დამთავროთ, თქვენ რეალურად სწავლით თქვენი სპეციალობის საფუძვლებს. Და მას მერე უკვე წლების განმავლობაში თქვენი სპეციალობის მუშაობით იძენთ უკვე რეალურად პროფესიონალი თქვენი სპეციალობის ცოდნის სტატუსს. Да, амистуис ეს უნარები ძალიან მნიშვნელოვანია. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვეცადეთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ შეიძინეთ ეს უნარები და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი მომავალი საქმიანობა წარმატებული იქნება აბსოლუტურად. აი ეს მინდა გისურვოთ, ბევრი წარმატებები და მინდა რომ აი ეს დღევანდელი დღე, როგორც თქვენი დასაწყისი წარმატებებისა, რეალური საფუძველი იყოს მომავალი კიდე უფრო მნიშვნელოვანი და ბევრი წარმატებების. გილოცავს უყელას აბა თქვენიც. Დიდი მადლობა. Ვთხოვთ კურს დამთავრებს ბესიკ ბოჭორიშვილი. ივანე შავაძე. აკაკი ცარციძე. მაგისტრანტები დიმიტრი ტაბატაძე. Зураб Шубитидзе. Закария Датуашвили. Мадлобт. Ход бизнеси с администрацией школы деканс Гига Бединовичус. Мне мгоне са. Гуинда эса.
მოგელოცავთ ყველას უპირველეს ყოვლისა, დარწმუნდით, ძალიან ამაყები ხართ, ჩვენ ძალიან ამაყები ვართ. უპირველეს ყოვლისა, მინდა კიდევ ერთხელ მივესალმოთ და მადლობა გადავხვით ბატონ ლევას ფანტასტიკურად ინსპირაციული სიტყვისთვის. ასე მინდა რომ მივესალმოთ ნასტა კოსაკ ბატონ კახას ქალიშვილი. ძალიან მიხარია რომ ჩვენთან არის დღეს. რა მინდა რომ ვთქვა, ბევრს არ ვილაპარაკებ რა თქმა უნდა, მაგრამ მე მგონი რომ ამ დღეს ყოველთვის ხალხი ცდილობს რომ ათს რჩევები მოგცეთ, ხო, რა წარმატების ფორმულაზეა ლაპარაკი და ასე შემდეგ. ასე ვთქვა, მეც ჩემ ორ ცენტს დავამატებ მაგას. პრინციპში, აი კახაც გავიხსენეთ, ლევანმაც გვითხრა, მე მგონი ძირითადად სათქმელი რაც ხო თუ სწორად გავიგე. მე გასწავლიდით ზოგიერთ თქვენთანგანს ძირითადად ფინანსებს, ხო, და ჩვენ რაღაცებს ვსწავლობდით რას, ხო, გასწავლით რაღაც მეთოდებს, ტექნიკებს, რაღაც ფორმულებს და ასე შემდეგ და მე მინდა რომ ცოტა ხანი ეს დაივიწყოთ და ჩემი ერთი რჩევა რაც იქნება, რაც სულად თანხმობაში მე მგონი რაც ლევანმა თქვა და ძალიან დიდ თანხმობაში ასევე იმასთან როგორც იცხოვრა კახა ბენდუქიძე და ეს არის ის რომ თქვენ უნდა იყოთ მამაცები. სიმამაცე, გაბედულება, გაწყვეტილების მიღება, იმის მაგალითად გაწყვეტილების არ მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. კახაზე ყოველთვის ჩვენ ფიქრობთ, რომ კახას ჰქონდა ფანტასტიკური გონება, ანალიზის უნარი და ასე შემდეგ, მაგრამ გვავიწყდება, რომ კახა იყო საოცრად მამაცი ადამიანი. ამიტომ მთავარი რაც მინდა რომ თქვენ ასევე იფიქროთ, არის რომ იყოთ მამაცები და არ შეუშინდეთ გაწყვეტილების მიღებას. გილოცავთ კიდევ ერთხელ. ხო, სტუდენტებს აიღოთ დიპლომები. ლაშა ბაჩალიაშვილი. ნინო ბერაძე. სალომე გიგუაშვილი. ლაშა დემეტრაშვილი. ლუკა იაშაღაშვილი. თამარ კაიშაური. ანა ნავრუზოვი. გივი შერმადინი. ნინო ციკლაური. ლია ხარაზიშვილი. ნათია ხვედელიძე. ნათია ჯინჭარაძე. მარიამ ვარამიშვილი. ეკატერინე კობაიძე. ნათია კოჭლამაზაშვილი. თათია ლომაძე. მარიამ მურმანიშვილი. დავით მიროტაძე. მედია ნაჭყებია. ნოდარ ყავილაშვილი. გიორგი ცეცხლაძე. გიორგი ლალიაშვილი.
დიდი მადლობა. კურსდამთავრებულების სახელით მოგმართავთ აგრარული უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ანა ცოკილაური, თუმცა ანა სიტყვამდე გთხოვთ დანარჩენ თანაკურსელებს მოხვიდეთ და ერთად იზაიმოთ დღევანდელი დღე. ანა ასევე გთხოვს სენასთან, რომ წარმოთქვა თქვენი სიტყვა. მოგესალმებით. ეხლა? კი ბატონო. მოგესალმებით. ყველასთვის მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე და მადლობას გიხდით, რომ წილად ხვდა მეც, რომ ორიოდე სიტყვა მეთქვა თქვენთვის. როდესაც უნივერსიტეტში ვაბარებდი, ჩემი გადაწყვეტილება ბატონო კახას აქვს დიდი წილი, იმიტომ რომ არჩევანი მაშინვე გავაკეთე, როდესაც გავიგერო ბატონი კახა დიდი რეფორმების გატარებას აპირებდა ამ უნივერსიტეტში. ზუსტად ვიცოდი, რომ ჩემი რჩეული უნივერსიტეტი ყველასგან გამორჩეული იქნებოდა და ასეც მოხდა. აქ მიღებულ განათლებას ნებისმიერი ადამიანი აღიარებს, რომ არის საუკეთესო და ჩვენ ყველასგან გამოვირჩევით. აქ მასწავლეს, რომ შეუძლებელია შრომის და ბრძოლის გარეშე მიიღო ის ცოდნა, რომელიც შემდეგ ჩვენი წარმატების საწინდარი ხდება და ამისთვის თითოეულ ადამიანს მადლობას გიხდით. ასევე ჩვენ ლექტორებს, რომლებსაც ყველაფერი გააკეთეს დღეს ჩვენ აქ ყოფილიყავით და ჩვენი წარმატება ერთად გვეზეიმა. ასევე მინდა ჩვენი ფაკულტეტის დეკანს გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა. ბატონ ლევანს, ყოველთვის ჩვენს გვერდით იყო, ყოველგვარ პრობლემას დროულად გვიგვარებდა და ჩვენი წარმატება, რასაც ახლა ჩვენ წარმოვადგენთ თითოეული სასურსათო ტექნოლოგიის ბავშვები, სწორედ მისი დამსახურება და ჩემი ფაკულტეტის სახელით მას დიდ მადლობას უხდით. მადლობა. დიდი მადლობა. მე მგონი ჩვენ ახლა უახლოვდებით ყველაზე საინტერესო მომენტსაც, უბრალოდ წინასწარ რო არ მოხდეს არაფერი აგდება ქუდების. ესე იგი, უკუდათვლით წამოვალთ და ერთზე ავაგდებთ ქუდებს. ყველა გულშემატკივარს ვთქვა, რომ კამერები მოამზადოს, დაიკავეთ კარგი თქვენთვის მოხერხებული ადგილი. მოხერხებული ადგილები დაიკავეთ, კამერები მოამზადეთ. მა უკვიდან ვითვლი, ანუ ხუთიდან ვითვლი, ერთზე ვაგდებთ და გამოვა, ხო? მაშასე თქვენ უკვე კურსდამთავრებულები ხართ, მე თქვენ გითხოვთ უნივერსიტეტიდან და ბოლო რაც არის დარჩენილი, ქუდების აგდება 5 4 3 2 1 ქუდები ახლა. გილოცავთ ყველას უნივერსიტეტის დამთავრებას. კიდევ ვაგდეთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას.